მოგესალმებით ბატონო დარ. მე მაქვს ინფორმაცია კორუფციულ სქემასთან დაკავშირებით, კახი კახიშვილის მონაწილეობით და მთავრობის სხვა წარმომადგენლებზე, როგორ დააფინანსეს მათ არჩევნების შავი ფულით. ასე დაიწყო კომუნიკაცია კონფიდენციალურ წყაროსა და შაბათის ეთერ შორის. Პირველი რაც ინფორმატორმა მოითხოვა ანონიმურობის 100%-იანი გარანტია იყო, რადგან საქმე დიდ ფულს და მაღალი თანამდებობის პირებს ეხება. ეს ფორექსია საქართველოშია? კი, ისინი აგროვებენ მდიდარი ოჯახიდან ახალგაზრდებს იმისთვის, რომ ჩართონ თაღლითურ სქემაში. შეგიძლიათ მისამართი მითხრათ? Შარტავა, კარფურის თავზე, მესამე სართულზე. სართულის 80% მათ უჭირავთ. აქ მთავრობის წარმომადგენლებსაც ნახავთ. თქვენ აქ მუშაობდით? ახლაც მუშაობ და მიხვდებიან, რომ შიგნიდან წეთ, თან უბრალო თანამშრომელი არ ვარ. საშინელი სტრესი მაქვს თქვენთან საუბრის გამო, იმიტომ რომ მათ ყველგან ხავთ თავისი ხალხი. მეორე დღესვე შუბს გამიხვრიტავენ. თუ ანონიმურობა დაცული არ იქნება, მე და ჩემს ოჯახს საფრთხე გვემუქრება. ამ ხალხს სერიოზული ზიანის მიყენება შეუძლიათ. Თითოეული სიტყვის გადამოწმებას თან მიმდევრობით ვიწყებთ. პირველ რიგში მივდივართ დასახელებულ მისამართზე. შარტავას 31-ში მესამე სართულზე განთავსებული ოფისი, რომ ნამდვილად გასაიდუმლოებულია, ამას ლიფტიდან გამოსვლისთანავე ვხვდებით. ოფისს არ აქვს არც სახელწოდება და არც მიმანიშნებელი აბრა. მეზობლების საქმიანობის შესახებ კი იქვე არსებულმა სხვა კომპანიებმა არაფერი იციან. ყოველ შემთხვევაში ასე გვეუბნებიან ჩვენ, მედიას. Ქონს გვერდით რა ოფისია, რა ოფისია, ხარ შეგიძლიათ მითხრათ? Ქონს გვერდით იქით აკარში რა ხდება, არიცით? არის, ქალბატონო, რა ხდება. ჩვენს გვერდით ჩვენიმე რაღაცა არის და იმის იქით ესე რაღაც ოფისები არც წერი არ არც ცნობა. Ანუ ოფისი, ოფისი კერძო ქონება და ვისი კერძო ქონება? Ქონება. Call center-ი აქ ზუსტად ვიცით ბატონო. ამინდა რა აგებოთ იმ კომენტარსა მიზა. კომენტარი არ მინდა. Call center-თან. ცოტა აზრი გამი. ჩვენ ინტერვიუ არ მჭირდება ბატონო, მჭირდება call center-თან დაკავშირება. აა, ვიცი. ჩვენი ეჭვები და დაცვის სამსახურის აგრესია კიდევ უფრო ძლიერდება მას შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებული საიდუმლო ოფისის შესასვლელთან მიახლოებას ვცდილობთ. ვერსად ვერ შეხვალ, გიცხარი დაცავარ და ვიცავ, კერძო ამერიკა, რა სკია შეხვალა? კერძო რა ნიშნავს? კომპანიაა ბატონო. კომპანია. დასაგებად ხო გიცხარი? კერძო ქონებაა და დაცავარ მეთქი, რომ ვერ რა სკია შეხვალ, შეხვალი სხვა რა? აჩა ხო, თუ რა არის? შეიძლება. არა, თქვენ გადაეცით მაშინ. რა უნდა გადაეცით? Call center-ში. არავის არავის არ გადავსო. რატომ არ გადასცემ? არა და იმიტომ, გითხარი, მიგზანდით საიდანაც ვაგზავნით. გასაიდუმლოებული აქ მოსვლა თუ რა არის? ვარ. არაფერ არა გასაიდუმლოებული. აბა გადაეცით და დაგელოდებით პასუხს რას გეტყვი. არც არავის არავის არ გადავცემ და არც მომიდას არ გავაკეთე. მიგზანდით. ჟურნალისტურ გამოძიებაზე რამდენიმე კვირის განმავლობაში ვიმუშავეთ. ჩვენ მოვიპოვეთ არამხოლოდ წერილობითი, არამედ აუდიო მტკიცებულებებიც, რაზე დაყრდნობითაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თბილისში მდებარე ეგრეთ წოდებული call center-ებიდან ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეების ძარცვა ნამდვილად ხდება. თაღლითური სქემით ათასობით ევროპელს ფულს არაფერ შეაბანდებინებენ და შემდეგ უკვალოდ ქრებიან. Это просто воруют деньги у людей и ничего не говорят. А потом говорят, деньги сгорели, до свидания. Конфиденти, რომელმაც კარგად იცის, როგორ მუშაობს სქემა, შაბათის ეთერმა ფარულად ჩაწერა. მის ვინაობას მისივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე ბუნებრივია არ ვამხელთ. ნაამბობიდან კი დგინდება, რა მასშტაბის თაღლითური ქსელის ეპიცენტრად იქცა თბილისი. საქართველოს დედაქალაქში ერთდროულად რამდენიმე კონსპირაციული ოფისი მუშაობს. ამის შესახებაც წყარო გვიყვება. აქ ის ახალგაზრდები არიან დასაქმებული, ვინც ინგლისურ, ფრანგულ ან გერმანულ ენას კარგად ფლობენ. ეს ადამიანები მთელი დღის განმავლობაში ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეებთან თბილისიდან რეკავენ. მათ თავს საერთაშორისო საბროკერო კომპანიის წარმომადგენლად აცნობენ და სთავაზობენ, რომ დანაზოგი ვირტუალური ვალუტის ბიზნესში ჩადონ. პირდებიან დიდ საპროცენტო სარგებელს. პენსიონერი ევროპაში ტყუდება და წლობით ნაგროვე ფულს ეგრეთ წოდებული საბროკერო კომპანიის ანგარიშზე რიცხავს. გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს ფული და დაპირებული დიდი მოგება ქრება და დაზარალებულები ვერც საკუთარი ფულის კვალს პოულობენ და ვერც იმ კომპანიისას, ვის ანგარიშზეც ეს ფული ჩარიცხეს. ასე გამოიყურება ფორექსის ცნობილი სქემა. Я даже знаю, как они работают.
Я знаю, как они даже как они переводят деньги, как они убирают след, и все. Я это все прекрасно знаю. Они звонят на Европу, они играют пенсионеров, которые отложили деньги на самом, и они забирают у них все пенсии, и даже не постесняются. И если только на международной арене выйдет, что Грузия хаб такого, вам будет пиздец. Анонимური რესპონდენტი გვიყვება, რომ ევროკავშირის ქვეყნებში ეს საქმიანობა აკრძალულია. ამიტომაც არის სავარაუდოდ აღლითური სქემის შემქმნელებისთვის საქართველოს სარფიანი ბაზარი. აქ მათკვალს რთულად იპოვიან. აქ ინგლისური, ფრანგული და გერმანულენოვანი ოპერატორების დაქირავება ბევრადიაფია და რაც მთავარია, აქ თუ ფულს გადაიხდი, არც მფარველების შოვნა არ თული. Тут есть другие люди, которые занимаются мошенничеством, и сука их крышуют, блядь. Тут они держат офис в центральных местах и не стесняются прям в открытую идут и просто нагло говорят, у нас есть крыша, я все понимаю. Цепочка должна начинаться, а я думаю, первая цепочка это МВД. Первая цепочка это МВД, они кормятся таким образом. კომპიტენტები ვინ ჩაბათის ეთერ საქართველოს მთავრობის მაღალჩინოსნების მიერ ევროპელი პენსიონერების ძარცვის ბიზნესის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა შეშინებულები არიან. ამბობენ რომ ამ შავ ბიზნესში იმდენად დიდი ფული ბრუნავს რომ სქემის გაშიფრვის გამო ისინი შესაძლოა მოკლან. სწორედ ამიტომ ანონიმმა ჩვენთან მიმოწერით დაცული კავშირი არჩია. Ამ მიმოწერაში პირდაპირ დაასახელა იმ ადამიანების ვინაობა, ვინც საქართველოში ამ შავი ბიზნესის უკან დგას და მათ მფარველობს. საქართველოში მინიმუმ 10 მილიონის გაცეთრება ხდება. მე ვიცი, ვისაც გააქვს ფული. ვის? კახიკახიშვილის სიძე, ნიკა ასანიძე, მას გააქვს ყოველდღურად 200,000. კახიშვილიც ხშირად მოდის სოფიში, თუმცა მისი სიძე უფრო ხშირად. თქვენ შეგიძლიათ გაყვეთ მანქანით ნიკა ასანიძეს. Jaguarit gadaadgildeba. Tkven nakhavt im adgils, sadats is puls agrovebs. Mimotsarashi moqvanil fakteb chven randomime qviris ganmalobashi vamotsmebdit. Nika Asanidze namdvilat kartuli otsnebis deputatis Kakhikakhishvilis sidzea. Mas namdvilat qavs Jaguari da mas aseve khshirat khedaven saejo operatsiebshi monatsile kompaniis ofishshi. Call centri ro aqt gaketebuli mesameze. Ai Jaguari tro dadis biçia. აი, ზარიც, არ დადარიც. ის იაგვარიან ბიჭი ხო იცით რომ? კი. ხშირად რომ დადის ყოველდღე. კი. მაგრამ სად დადის არიცით? მე რა ვიცი რომელ ოთახში დადის ახლა. კომპიტენტმა მიმოწერისას ისიც გითხრა რომ მართველი გუნდის წევრის კახიკახიშვილის სიძე ნიკა ასანიძეა ის ადამიანი რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეების მიერ დაბანდებულ და შემდეგ გამქრალ ფულს ანახდებს. ავტომობილზე დამონტაჟებული შაბათის ეთერის კამერით საიდუმლო ოფისის სადგომზე ჩავდივართ. აქ წყაროს მოწოდებული ინფორმაცია ერთ-ერთში დასტურდება. სანომრე ნიშნით და სერიითაც მარტივად ხვდებით, რომ შავი ფერის იაგუარი ნამდვილად ნიკა ასანიძეს ეკუთვნის. ახლა უკვე ველოდებით როდის ჩამოვა ასანიძე კოლცენტრის ოფისიდან და ექნება თუ არა მას ხელთ ჩანთა, რომელშიც წყაროს ინფორმაციით ათობით ათასი დოლარი დევს. ნიკას იცნობთ? არა. გასაიდუმლოებული ორგანიზაციის პარკინგზე მალევე მიხვდნენ, რომ პირველი ნიკა ასანიძეს ელოდებოდა. როგორც ჩანს, ეს ამბავი კახიშვილის სიძემდეც მივიდა და როგორც მოსალოდნელი იყო, ის საკუთარ მანქანასთან აღარ ჩამოსულა. მან ტერიტორია სავარაუდოდ სხვა გასასვლელიდან სხვა ავტომობილით დატოვა. ჩვენს გამო უმანქანოდ დარჩენილი კახიშვილის სიძემ მეორე დღეს სახლიდან ფეხით გამოდის. საუბარი დავიწყეთ მთავარით. რისთვის დადის ჩარტავას 31-ში. თქვენი სიმამრის მეგობართან დადიხართ ჩარტავაზე, ანუ კარფურში დადიხართ თუ თქვენი სიმამრის მეგობართან? მეკითხა ორი მიზეზი იქ ყოფნის. პირველი ეს არის კარფური ძირითადი მიზეზი და ასევე ჩემი სიმამრის მეგობარი, ჩემთვის საპატიმროებული ადამიანი, რომელიც იქ მუშაობს. რახან კონკრეტული პასუხის გაცემა უჭირს, კითხვა კიდევ უფრო დავაკონკრეტეთ. მიხეილ ბენიამინს იცნობთ? კი ბატონო. მასთანაც ყოფილხართ სტუმრად? კი ბატონო, ყოფილვარ. რა საქმეანობს მიხეილ ბენიამინი იმ მესამე სართულის ოფისში, სადაც თქვენ იყავით? შეგიძლიათ მე კონკრეტულად არა მაქვს ინფორმაცია კონკრეტულად რა საქმეანობს. რა გარემო ხდება შიგნით, რა ხდება? არაჩვეულებრივი გარემო. ბატონო, მიხეილის პირად კაბინეტში ყოფილვარ. თქვენ აქედან ქეშის სახით გამოგაქვთ ხოლმე ფული, როდესაც მიდიხართ ამ ჩემზე არის საუბარი. მე ამ მოსაზრებას ამას უწოდებ კნარ ტყუილს. აი ჩანთით გამოდიხართ ხოლმე მაგ ოფისიდან? მე არ შემიძლია ჩანთის გარეშე ზიარული. თამარი შეკითხვა ბოლოს დავსვით.
თუ ყველაფერი ისეა, როგორც ნიკა ასანიძე ყვება, რატომ დატოვა საკუთარი ავტომობილი პარკინგზე და რატომ წავიდა სხვისი მანქანით ადგილიდან, სადაც იცოდა, რომ ჩვენი კამერა ელოდებოდა. მე ავტომობილი გამიფუჭდა, ავტომობილის აკუმულატორი დაუჯდა, შესაბამისად მომიწია დატოვება იქ. და შეგიძლიათ დაგვარწმუნოთ, რომ ეს ასე არ არის, ანუ დაგვახმართ. აი მაგალითად წამობძანდეთ ჩვენთან ერთად მანქანა და ვქოქოთ ნამდვილად აკუმულატორი დამჯდარი აქვს თუ არა. მე თქვენთვის არაფრის დარწმუნებას ნამდვილად არ ვაპირებ. კახიკახიშვილი სიძე ამტკიცებს, რომ საიდუმლო ოფისში სინამდვილეში არქიტექტურული კომპანია ფუნქციონირებს. Arada ჩვენი წყაროს ინფორმაციით იქ საერთაშორისო კოლცენტრია, საიდანაც ევროპელების ფულს თაღლითური გზით ეუფლებიან. ჩვენი კონფიდენტის მიერ მოწოდებული ინფორმაციის გასაკარწკლებლად ნიკა ასანიძეს ოფისში მიყვანა და ტერიტორიის გადაღება შევთავაზეთ. ანუ არც ავტომობილს გვაჩვენებთ არა და არც ოფისში მიყვებით ბატონ მიხელთან არ გუშუამდგომთ. ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის, ეს ჩემი საქმე არ არის. რომ გითხოთ უბრალოდ რომ ასეთი აზრი არსებობს, ასეთი ინფორმაცია და არ არის და შესაბამისად მე არ შემიძლია ამაზე ზოგადად პასუხი გაქცეთ. შეგიძლიათ მიბრძანდეთ და გააშვოთ. არ გუშავენ შეგნით ბატონ ნიკა. ეს მე რატომ ისაუბრებით ამას? მე რატომ თქვენ შედიხართ თავისუფლად ამ ოფისში? საიდუმლო ოფისი ჩვენივე წყაროს ინფორმაციით ისრაელის მოქალაქეს, ვინმე მიხაელ ბენიამის, იგივე მიშა ბინიაშვილს ეკუთვნის. რა ინტერესი აქვს კახიკახიშვილს და რატომ შეიძლება მფარველობდეს ის შავ ბიზნესს? ამ კითხვებზე პასუხს ანონიმური წყარო გვწერს. ფინანსური პოლიცია ამოწმებდა ამ ოფისს. ყველანი მაგად ჯიბეში არიან. მხოლოდ კახიშვილი? მიხაელ ბენიამინი ესაფინანსებს კახიშვილს, სანაცვლოდ კი კახიშვილი ლობირებს მისი კომპანიის შავბნელ საქმეებს. ამბობენ რომ ლილუაშვილიც, მაგრამ ის მე პირადად არ მინახავს. მიშკა აფინანსებდა ქართულ ოცნებას ფულით. ეს შავი ფული იყო. ანუ რა სავარაუდო სქემაზე გავდივართ? გამოდის რომ ისრაელის მოქალაქე საქართველოში ფლობს შავ ბიზნესს. ამ შავი ბიზნესის კეთებაში ხელს არავინ უშლის. სანაცვლოდ კი ის ოცნების დეპუტატის და მისი ახლო მეგობრის საარჩევნო კამპანიას აფინანსებს. ის რომ ჩემი მეგობარია ოჯახის და ბავშვობის, ეს იმას არნიშნავს რომ მიავიღო პასუხისგებლობა მის საქმიანობაზე. მიხაელ ბენიამინთან მეგობრობას ადასტურებს იმასაც რომ საიდუმლოებით მოცულ ოფისში იყო. თუმცა რა საქმიანობს მისი უახლოესი მეგობარი არ იცის. მე კომპანიაში მე ერთადერთი შეიძლება რაზე საიდან შეიძლება ენახათ გეტყვი მე თქვენ ერთადერთი ხელ ყოფილვარ მე მაგ კომპანიაში ოფისში მაშინ ჯერ კიდე სანამ ოფისი ამოიქეკებოდა მუშაობას დაიწყებ რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიყავით ჩინეთში, მიშამ იქ აირჩია ავეჯი, იქ იყიდა ოფისის ავეჯი და უბრალოდ მეც დამაინტერესა როგორი გამოვიდა საბოლოოდ ეს ოფისი. უხერხულად მიმაჩნია სიმართლე რომ გითხრათ რომ ჩემს მეგობრებს კითხო რა ბიზნეს საქმიანობა აქვთ. არა და ამავე ინტერვიუში გვეუბნება რომ ცოტა ხნის წინ მიხაელ ბენიამინმა და მისმა სიძემ ერთობლივი ბიზნესი წამოიწყეს. ჩემ იყო მიშასგან შემოთავაზება რომ ხომარჯობია, რახან ჭკვიანი ბიჭია, დოქტორანტია, ხომარჯობია. რაღაცა კუთხით მე მჭირდება ეგეთი ადამიანები და თუმდაც სამშენებლო ბიზნესში გამოვიყენო. და ამით დაიწყო ეს ისტორია, როდესაც დაარსეს ფირმა მაგან და მიშამ. სიძისგან რადიკალურად განსხვავებული ინფორმაციის მოწოდებას ოცნების დეპუტატი მისი გამოუცდელობით ხსნის. ჩვენ კი გვთხოვს დავუჯეროთ, რომ მეგობარი ბიზნესმენისგან არც მას და არც ქართულ ოცნებას შავი ფული არ მიუღია. რაღაცები ძალიან არ ამთხოვა ბატონ კახი, მაგალითად გუშინ ნიკას თხოვე რომ რატო წამოხვედი იქიდან მანქანა. აკუმულატორი გამიფუჭდა, ეხა ცოტა? ო ბავშვია. ხო, ბავშვია ხა. წარმოიდგინე, ჟურნალისტებს რო ხედავენ პარლამენტში ბოსები, რომლებიც ამ ქვეყანას ატრიალებენ, ისინი იმალებიან და მაგისი გაგიყვარდა დედას გაფიცებ. რეალურად ვინ ამბობს სიმართლეს? ჩვენი წყარო თუ კახიკახიშვილი დასკვნა მაყურებელს შეუძლია გამოიტანოს. მით უფრო რომ სკანდალურ მიმოწერაში კიდევ რამდენიმე კონკრეტული დეტალიც არის მითითებული. ყველა დაცვა ყოფილი სამხედროა. მანამდე კახიკახიშვილთან მუშაობდნენ, როდესაც საშელ აღსრულების მინისტრი იყო. მათ ზურგს უკან კრიმინალები ხავთ. ბიჭებიც ნახე ოფისში, რომლებიც არჩევნებში ეხმარებოდნენ. როგორც ვიცი, ისინი ცნობილი განგსტერები და მკვლელები არიან. კახიკახიშვილი ირწმუნება, რომ მისი საარჩევნო კამპანია მიხაელ ბენიამინს არ დაუფინანსებია. თუმცა ვერ უარყოფს იმას, რომ არჩევნების დღეს ისნის საარჩევნო შტაბში ებრაელი ბიზნესმენი პირადად მივიდა. როგორც ბავშვობის მეგობარს, ბოლო დღეს, ერთადერთი შემთხვევა, ბოლო დღეს, კენჭისყრის დღეს, მიშა ბინიაშვილმა 2 საათი გაატარა ჩემს შტაბში. მიხაელ ბენიამინთან ვართ. ახლა როდესაც საქმე კოლცენტრის საქმიანობას ეხება, მიხაელ ბენიამინის ცოლი ამბობს, რომ ქმარს უკვე გაეყარა.
Arada gasulit lisagustoshi, Tbilisi საერთაშორისო აეროპორტში, ესკალბატონი ისრაელიდან სწორედ მეუღლესთან ერთად დაბრუნდა. Машин ქართული ოცნების ხელისუფლებამ პანდემიისას ებრაელი ბიზნესმენი ქვეყანაში каранტინის გარეშე შემოუშვა. Ასე რატომ გულაპარაკებით? Ალბათ თქვენ დიახ, აკეთებთ ისეთ რაღაცებსაც არ შეიძლება. თქვენ რა იცით მე რას ვაკეთებ? Მე ვიცი თქვენ რასაკეთებ. Მე ვიცი თქვენ რატო? დიახ, იმიტომ რომ ის არის ჩემი ყოფილი მეუღლე. ყოფილი მეუღლე. დიახ, დიახ. ამიტომ არ შეიძლება ამ სახლში არ ცხოვრობს და აღარ მომიდის არავინ. Anonymuri tqaro shabatis eters uqoba rom otsnebis khelisupleba am saertashoriso skandalze tvals usasqedlot ar khuchavs. Taglituri gzit nashovni shavi puli informatoris mtkitsebit call centridan pirdapir susis uprostan Grigol Liluashultanats midis. Sabolo jamshi ki Kakhikakhishvilisa da Liluashvilis gamtarobit 100000 dollari martveli partiis qulabashi grovdeba. Tqaro irtsmuneba rom am puli dapinasda bolo archevnebits. Одна из схем то, что они планируют крупную зарплату. Одна из тем, которые не платят кэшем. А другое, это то, что они их покрывают, чтобы к ним не заходили в гости. Их не трогают. И они еще хвастаются. Они, их не HR звонят и говорят, ой, не беспокойтесь, у нас крыша, мы можем работать. Я знаю, как они работают. Я просто не хочу на них открывать рот, потому что если я открою рот, я стану сразу же угрозой для них, и они пытаются меня будут снести. Я понимаю, что тут делать беспредел. О, беспредел, тоже как все тут переживаться. Откуда тут в городе вдруг появилось только G-класс? Вы не спросили себя? Тбилиси G-классис манканеби არ დაგვითვლია. Ვერც საეჭვო ოფისების ზუსტი რაოდენობის დადგენა მოხერხდა. Თუმცა თუ ინფორმატორს დავეყნობით, თაღლითური call center-ების რაოდენობა დედაქალაქში 100-ს აღწევს. გვაძლევს რამდენიმე მინიშნებას. ერთ-ერთს ვაკის შუაგულში ზეთ ჭავჭავაძის გამზირზე მივყავართ. Ბოლო სართულზე რომ call center-ია მანდ მე. Terrasaze? Terrasaze. მითითებისამებრ ავდივართ ბოლო მეცხრე სართულზე. რკინის კარი დაკეტილი ხვდება. არც გიღებენ. ვერ შევძლებ რომ შემომიშვათ სამუშაო პროცესში ხერს გუშინდა. Და რას მუშაობთ ეგ მითხარით? აი რას მუშაობთ, რას აკეთებთ? მომსახურებას უკეთებ. რა მომსახურებას? ვაფშე არ ვარ ბალდებული გიროგებას ხოთ. გისოსებს მიღმა ვხედავთ ახალგაზრდებს, რომლებსაც არ უნდა გვითხრან რა საქმიანობენ და რატომ არის მათი სამსახურის შესახებ ინფორმაციის გაცემა აკრძალული. შეიძლება აქ სამსახურია რა, დაცული ისარ და გაწია კამერა ვაფშე. დაცული რას ნიშნავს? ანუ არ შეიძლება აქ შიგნით შემოსვლა. აი ესე ვილაპარაკოთ? ვილაპარაკეთ თუ მინდა. ესეთი დახურული რატოა და გასა? არ შეიძლება და რა საქმიანობთ? რა მუშაობა? გადავდივართ მეორე ლოკაციაზე. გრატოპასაშიც call center-ისთვის ბოლო სართულია შერჩეული. მერვეზე call center-ი რო არის? აი, ტიკიტაკა. სხვა მხრიდან არის შესასვლელი. ბიზნეს ცენტრის მერვე სართულზე აქტიური სარემონტო სამუშაოები ხდება. მუშები გვეუბნებიან, რომ ძველი მეიჯარეები ორი კვირის წინ გავიდნენ. თუმცა საოფისე ფარჩი მათი კვალი ჯერ კიდევ შესამჩნევია. მინაწერები სამუშაო დაფებზე, სათვალთვალო კამერები, საოფისე ავეჯი და გაუმართავი ქართულით დაწერილი რამდენიმე მოწოდება. ეს რა არის რაკეც? ავეჯი. Call center-ის მიერ დიდი ხნის განმავლობაში ათვისებული ტერიტორიის დატოვება ზუსტად ემთხვევა ამ თემაზე შაბათის ეთერის გამოძიების დაწყებას. სავარაუდოდ თაღლითური გზით დიდი ფულის მომპოვებლები კვალის არევის მიზნით სხვა ლოკაციაზე გადავიდნენ. ახალი მეიჯარეები კი არ გვიმალავენ, რომ მათი წინამორბედების საქმიანობა ნამდვილად საეჭოდ გამოიყურებოდა. აქტივად დავათვალიერეთ, ნახეთ რა იყო, როგორ იყო, მაშინაც რა შემოშვებაზე ძალიან პრობლემები ჰქონდათ და ნუ ძალიან შეთანხმებები და ძალიან დახურულად იყო რა. ჟურნალისტური გამოძიების შემდეგ ლოგიკურად ახლა ძიება ძალოვანმა უწყებებმა უნდა დაიწყონ. სწორედ მათი პრეროგატივაა დაადგინონ, რამდენი call center-ი მუშაობს თბილისში. სად არის განთავსებული ეს თაღლითური კომპანიები და რატომ აძლევს ხელისუფლება მათ ხალხის ძარცვის საშუალებას. მაშინ როცა ეს საქმიანობა ყველა განვითარებულ ქვეყანაში კანონით აკრძალულია.